გამიჩნებული ასეთი პესიმისტი ამ პიესის. მომავალი ბედის მიმართ დაიბრუნდა თორე ეს პიესა. ბატონო ზურა, კოშმარი სკერებს, რომ მარჯვენა შვილის თეატრში ქართულსა ჩოლოტაშვილს დაეწერა. კოშმარი არის ის ადგილი, რომელიც ახლა არის გამოსული მარჯვენა შვილის თეატრის კედელზე. რომ იგივე რეჟისორით გამს დეკამერონს. სხვათა შორის მითხრეს, რომ ვერ გამს და ვერც მაღალია და ალბათ ვერ შემთხვევით არაფერი ხდება ამ ბატონზე. დიახ, არა, ბატონო, არ გეკამათებია. რა დროს დეკამერონია, როცა მართლა ვიღუპებით? როცა, ну, არ ვიცი, საერთოდ გაიხედა, რომ ყველა ну, რა ვიცი, და კიდევ რა უნდა. რა დროს დეკამერონია, როცა იაკობ გოგებაშვილს აძლევენ და მის დედას სკოლებიდან და სხვათა შორის ამას აკეთებენ. მაინც და მაინც ზემოდან სკოლის დირექტორები აკეთებენ ამას. და რა ვიცი, მართლაც არ შეიძლება. ეს შეიძლება დაინტერესებს რეჟისორი როგორც დანდება ბატონი როგორც სტუროვა და სხვათა შორის აი ამ პიესაში ნახავს დიალოგების გარდა კაპიტალური ნახავს თვითონ პიესაში დევს ისეთი ჩანართები ისეთი რემარკები ხილვებიც კი რომლებიც აი მას მისცემს მის უკიდეგანო ფანტაზიას როგორც თქვენი პერსონალად რეჟისორი დანდება მისცემს ძალიან დიდ გასაქანს და ეფექტურიც იქნება სპექტაკლი. სახე ეფექტური სახეებიც იქნება, გარდა იმისა, რომ ეს იქნება ძალიან დიდი ეროვნული ტკივილით დამუხტული სპექტაკლი. რა ვიცი, მე იმედება, რომ შეიძლება ეს მოხდეს. აღარ ვარ რომ თქვა ისეთი რეჟისორი შეიძლება დაინტერესოს, როგორც ბატონი თემო ჩხეიძე, ის მიუხედავად იმისა, რომ ახლა მოსკოვში რაცა რუსეთში მოღვაწეობს და შეიძლება ვერ მოიცავს, მაგრამ გონია რომ სერიოზული რეჟისორები თუ ამას წაეკითხავენ, ნახავენ რომ ეს ნამდვილად შეიძლება ამ პიესისგან ძალიან კარგი და სადღეისო აქტუალური პიესის გადაკეთება. არამარტო ეროვნული თემატიკაზე, არც ზნეობრიობის პრობლემა, ვინ როგორ იქცევა. ის თუნდაც ერთი ფრაზა დიალოგში უფრთხილდი, თორსა ელიეროვნება, სახელებს ეუბნება უფრთხილდით აკაკიევსა, სანდრო ახმეტელი, დი ახმეტელი ეუბნება. ერთ-ერთი მსახიობი პასუხობს, თქვენ თვითონ უფრთხილდით აკაკიევს. აკაკიევის პრობლემას დღეს აქ და აი ეს ну, ნამდვილად ხდება, აქ რაც იყვის. ალბათ ამოპირდეთ ეს ამბიტალი განსამაც ამგზადებული განსხვავებული ამბიტალი გამოსასვლელი. რა თქმა უნდა, მიამაყება ერთ-ერთი წამქეზებელი როსტომის წამქეზებელი და ბიცკის მიცემი იმპულსის მიცემი ამბიტალი რომ შექმნილა ეს პიესა. როსტომი არ წერს რომ ეს თავიდან ჩაფიქრებული იყო, ჩემი იდეა იყო რომ შეიძლება ლიტერატურული კომპოზიცია და სხვათა შორის ქართულსა ჩოლოყაშვილის ასეთმა წარმატებამ დაბადა ჩემში ეს სურვილი. სულ მეკითხა სხვათა შორის მანამდეც რომ როცა არსებობს ასეთი ლეგენდა ალექსანდრე ბატონიშვილის როცა არსებობს პავლე ნიკოლოპას ცეტექსტი როცა არსებობს გიორგი შაფერაშვილი და ეს რაც აქ გამოყენებული აქვს როსტომს როგორ არ ინტერესდებიან ამ დრამატურგები და რეჟისორები მართლა მეკითხა და მე მართლაც აი ქართულსა ჩოლოყაშვილის ასეთი წარმატების შემდეგ გამიჩნდა იდეა რომ ბატონო შეიძლება ალექსანდრე ბატონიშვილს გაკეთდეს. ну ჩვენ და კი აღვიყავით დრამატურგები ლიტერატურული კომპოზიცია. ამისა შორს ვერ წარმოთა ჩემი რა ვიცი ეს ხედება. და როსტომმა ჩემთვის მოიძია ეს მასალები ახ ყველა პერსონაჟზე წერს. ყველა პერსონაჟს წერს როსტომი ჩემთვის მოიძია მასალები.
მე გამეთადინა ლიტერატურული კომპოზიციაა. სწორი ძანა ქალბატონმა მაგარო სათქმელმა არ მოასვენა როსტომ, როცა ის ყველაფერი შეკრიბა. სათქმელმა უკანა ხორმა და მან 4 დღეში